ამარც იმისთვის, რომ ქალებს არა მარტო ქალებისთვის, მოკლული ქალები შეეხსენებინათ, ფემინისტთა ჯგუფმა პერფორმანსი დადგა კიდევ ერთი გამოსაფხიზლებელი აქცია იმისთვის, რომ მორიგი მსხვერპლი დავიცვათ ფილარმონიის წინ ჩატარდა. ნაშავე ხარ შენ, ნამდვილად ძალიან ემოციური იყო ის პერფორმანსი, რომელიც ქალებმა ფილარმონიის წინ გამართეს და ეს ნამდვილად იყო გამოსაფხიზლებელი, იმიტომ რომ მე რამდენადაც ვიცი ამ მას შემდეგ რაც ეს ტელევიზორში და სოციალურ ქსელში დატრიალდა, სწორედ ეს პერფორმანსი ბევრმა ადამიანმა მისწერა, მსხვერპლა მიწერა არასამთავრობო ორგანიზაციებს, უფლებადამცველებს და უთხრა, რომ ჩვენც გვიშველეთ, ჩვენ ანქვართ, ანუ გამოფხიზლებ. Бас тунда ერთი ადამიანის რეაქცია რომ მოყვეს, ეს უკვე ძალიან ბევრია.